Mercedes Fashion Week-ის ფარგლებში ქართული ხალხური სიმღერისა და ცეკვის ანსამბლს Erisions მსოფლიო დონის მოდის კრიტიკოსები, ბლოგერები და მოდელები ესტუმრნენ. სტუმრები რეპეტიციასაც დაესწრნენ, დაათვალიერეს ქართული ნაციონალური კოსტიუმები. როგორც ხედავთ, მოსწონდეს ყველაფერი ჩვენი ქართული, ეს ბედნიერი ვარ ამეთი და ეს არის რა ისეთ მსოფლიო გაგვიცნო ჩვენს არსის გვიცნობენ. ყველა ჩვენი სამზარეულოს გაიცნონ, რას ვაკეთებთ უნდა იცოდნენ. ძალიან სასიამოვნოა, რომ მათ ეს ყველაფერი სახეზე აღმოჩნდება როგორც ჩანს. მინდა ვთქვა, რომ ეს არის საოცრება, ნამდვილად ემოციის ქვეშ ვარ. ჩემზე ამ ყველაფერმა საოცარი ეფექტი მოახდინა. მე თქვენი ქვეყნის სული ვიგრძენი. ემოციისგან ტიროდი კიდეც. ნამდვილად შთაბეჭდილების ქვეშ ვარ.